ხეს ბაკალავრიატში რომასთან მომიარგო აქვს ეს გამოწეული არის იმით რომ აი ჯგუფი რომ მათემატიკოსების რო შეგვეკრიბ ესეც კი გაუჭირდა ასტრონომიის პედაგოგს გივი ქიმერიძეს მათემატიკოსების შეკრება ლექციის ჩასატარებლადაც გაუჭირდა მას აუდიტორიაში მხოლოდ ერთი სტუდენტი დახვდა უნდა დაიწყოს ლექციები და სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტის საბაკალავრო პროგრამებს შორის მათემატიკაა ის ერთ-ერთი ძირითადი სპეციალობა, რომლის დამთავრების შემდეგაც სტუდენტების სწავლას ასტრონომიის მიმართულებით აგრძელებენ. აქ ბაკალავრიატში კი ეს პროგრამა 10 წლის წინ გაუქმდა, თუმცა უნივერსიტეტმა ასტრონომია პრიორიტეტულ დარგად მიიჩნია. ამიტომ სამაგისტრო და სადოქტორო პროგრამები შექმნა და მიმართულებით სტუდენტების დაფინანსებაც გადაწყვიტა. ჩემი მოწოდება არის რომ ვასწავლო სკოლაში და არიან ჩემი კურსელები მაგალითად ეს მუშაობენ მაგალითად ბანკებში არიან მასწავლებლები რა ვიცი რა სხვადასხვა დაწერა ასე მიმართულებით გაგრძელება არ უნდა თქვენს კურსელებს კი ბაკალავრიატზე უნდა თუნდაც მეც მინდა რომ ჩავაბარო თუ პედაგოგობა გინდა ასტრონომიის მაგისტრატურა კავშირში დაკავშირშია მათემატიკა და ასტრონომია არის კავშირში, რადგან გამოთვლებთან არის ისიც დაკავშირებული და თან რადგან უფასო ფაკულტეტად არის ჩვენ უნივერსიტეტში, ის ხარისხის მინიჭების მიზნით ჩავაბარებ კიდეც. უფასოდ მაგისტრის ხარისხის მინიჭების მიზნით დაამთავრა ასტრონომია თიკო ყულჯანიშვილმა, რომელიც ახლა არასამთავრობო ორგანიზაციაში მუშაობს. რატომ დაამთავრა ასტრონომიის ფაკულტეტი? ეს კარგი შანსი იყო დიპლომის ხარისხი ამიმაღლებინა, თან მესწავლა ისეთი ის პროფესია, რასაც სამომავლოდ რასაც პერსპექტივა ექნება. პროფესორ მასწავლებლების თქმით, ასტრონომია არაპოპულარული იმიტომაა, რომ ამიმართულებით სამუშაო ადგილები არ არის. ერთადერთი, სადაც შეიძლება დასაქმდე, აბასუმნის ობსერვატორია. აქ ინფრასტრუქტურა და ტექნიკა მწყობრიდანაა გამოსული. კვლევარებს კი მინიმალური ხელფასი აქვთ. თუ აბასუმნის ასტროფიზიკური ობსერვატორია იქნება იმ დონის, იქნებათ ინფრასტრუქტურის თვალსაზრისით, იქნებათ სახელმწიფოს მხრიდან დაფინანსებით. დაფინანსების თვალსაზრისით, თქვენ ფიქრობთ, რომ ეს ამ დარგს გარკვეულწილად პოპულარულს გახდის პატრიოტი? რა თქმა უნდა და რაღაც კაპიკებს ითხოვს ასტრონომიის ფეხზე დაყენება წამოწევა. აი 1-2 მილიონი აი პრობლემას გადავწყვეტთ, რასაც ჩვენ მოვდა. ჩვენთან კიდე ამ 1-2 მილიონის ისე განიავება და ისე სადღაც დაკარგვა და გაქრება ხდება სახელმწიფო დონეზე, თითქოს აი გული გწყრება. სამცხე-ჯავახეთის უნივერსიტეტში ასტრონომიის მიმართულებაზე ამჟამად 11 მაგისტრანტი და 10 დოქტორანტი სწავლობს, თუმცა მათ საგნის დაუფლება მხოლოდ თეორიულად უხდებათ. ქონდა გადაწყვეტილი ჩვენ საქ უნივერსიტეტში შევექმნა ასტრონომიული ესეთი ლაბორატორია, მაგრამ ქვევით უნივერსიტეტში აქ ის აქვს არის სადაც ჩვენ ვაპირებდით გავიკეთებინა ლაბორატორია და ეს რა ქვია ასტრონომიული დაკავებული აქვს სამცხე ახალციხის იმას მუზეუმს მიუხედავად ასტრონომიის მიმართულებით ზოგადად არსებული მდგომარეობისა, სამცხე-ჯავახეთის უნივერსიტეტი ამ დარგის პოპულარიზებას ცდილობს. აქ ბოლო 2 წელია ასტროფიზიკის საერთაშორისო კონფერენცია ტარდება და მისი გამართვა სექტემბერშიც იგეგმება.